მე გამომყევი ხელოვნების აქციას და მე როგორც ხელოვანი და საქართველოს ისტორიის მოყვარული ვცდილობ ჩემი ხელოვნების ცოდნა და საქართველოს ისტორიის სიყვარული შევარწმო და გავაცოცხლო და მე მინდა ვთქვა, რომ ეს ხელისუფლება არ არის ქართული კულტურის და ქართული იდენტობის დამცველი, ჩვენი იდენტობა არის დაკავშირებული ჭიპით ევროპასთან და იმისგან ჩამოცილება არის ჩვენი ქართული ხელოვნების და კულტურის დაკნინება, იმიტომ რომ ისე ევროპული დაფინანსებით ხდება ძალიან ბევრი ტაძრების რეკონსტრუქცია, ძალიან ბევრი ხელოვნების დაფინანსება. მე კაპიკი არ მიმიღია, არავისგან ფული მე არ მაქვს მიღებული, არც ავიღებ, რომ შემომთავაზონ რამე ვიღაცისთვის საქმე რო გავაკეთო, მე ჩემი სიყვარულით გამოვდივარ და ვიბრძვი იმ მომავლისთვის, რაც მგონია რომ საქართველოს ისტორიას და წარსულს დაუბრუნდება და დაუკავშირდება. არ არის სიძულვილი და ბოღმა და გაჯავრება საქართველოს სიყვარული, არის პირიქით სიყვარულით და გაცოცხლებით და რეკონსტრუქციით და იმ ძველი დავიწყებულის გახსენებით შეიძლება მარტო ჩვენი კულტურის დაბრუნება.